Შუადღე მშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. მართველი გუნდი ინიციატივით მიმართავს საკონსტიტუციო კომისიას, რათა კონსტიტუციაში გაკეთდეს ჩანაწერი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების გასხვისების წესის შესახებ. განცხადება გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის ხდომაზე გააკეთა. მისი თქმით, სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის როგორც განსაკუთრებული მნიშვნელობის რესურსზე საკუთრების უფლება შეიძლება ჰქონდეს მხოლოდ საქართველოს მოქალაქეს. თელარა გელანტი ესწრებოდა მთავრობის ხდომას. თელარა შუადღე მშვიდობის. გისმენთ. დიახ, მთავრობის დღევანდელი ხდომის დაწყებამდე გიორგი კვირიკაშვილმა მხოლოდ ერთი განცხადება გააკეთა და ის შეეხებოდა სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების საკითხს, რომ ამაზე ჩანაწერი გაჩნდეს კონსტიტუციაში. როგორც უკვე თქვი, პრემიერი მიიჩნევს და გადაწყვეტილება მიღებულია, რომ საქართველოს და მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს ექნებათ უფლება ფლობდნენ მიწას საქართველოში. გიორგი კვირიკაშვილმა აღნიშნული მოსახლეობის უდიდესი ნაწილის მოთხოვნით ახსნა. გადაწყვეტილება, რომ საკონსტიტუციო კომისიას მიმართოთ, რათა კონსტიტუციაში გაკეთდეს ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისება არ იქნება შესაძლებელი იმ მოქალაქეებზე, რომლებსაც არ გააჩნიათ საქართველოს მოქალაქეობა. ანუ ფორმულირება იქნება შემდეგი: სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის, როგორც განსაკუთრებული მნიშვნელობის რესურსზე საკუთრების უფლება შეიძლება ჰქონდეს საქართველოს მოქალაქეს, საქართველოს მოქალაქეთა გაერთიანებას, სახელმწიფოს და თვითმმართველ ერთეულს. მე ვფიქრობ, რომ ეს ჩანაწერი პირდაპირ ეხმიანება იმ მოთხოვნას, რომელიც ჩვენს მოქალაქეთა უდიდეს უმრავლესობას გააჩნია. მთავრობის ხდომის დამთავრების შემდეგ ეკონომიკური პროფილის მინისტრებიდან ამ საკითხზე კომენტარი მხოლოდ სოფლის მეურნეობის მინისტრმა გააკეთა. ლევან დავითაშვილმაც აღნიშნული გადაწყვეტილება პოლიტიკური გუნდის განწყობით და მოსახლეობის მოთხოვნით ახსნა. ამასთან კითხვაზე იქონიებს თუ არა გავლენას უცხოელებისთვის მიწის გასხვისების აკრძალვა ამ დარგში ინვესტიციებზე. ლევან დავითაშვილი ფიქრობს, რომ არ იქონიებს. ამის არგუმენტად კი მინისტრმა ის პერიოდი მოიყვანა, როდესაც მიწის თავისუფლად გასხვისება ხდებოდა, მაგრამ ეს არ გამხდარა სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებისთვის დიდი ბიძგი. პოლიტიკურ გუნდში არსებობს სრული კონსენსუსი ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს ეხმიანება მოსახლეობის განწყობასაც და ვფიქრობ, რომ ეს სწორიც არის, მიწა არის განსაკუთრებით შეზღუდული რესურსი, სასოფლო-სამეურნეო მიწა, გლობალურად სასურსათო უსაფრთხოების საკითხების აქტუალიზაციის ფონზეც მსოფლიოში მოსახლეობის დასთან ერთად მიწის რესურსი კიდევ უფრო აქტუალური ხდება და კიდევ უფრო ღირებული ხდება. შესაბამისად, ამ მიწის რესურს მაქსიმალური პასუხისმგებლობით უნდა უფრთხილდებოდეს ყველა პასუხისმგებლობიანი ქვეყანა და პასუხისმგებლობიანი ხელისუფლება. ამიტომ საჭიროა მყარი, სწორი და მნიშვნელოვანი განაცხადი ამასთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე კონსტიტუციური ჩანაწერი, რა თქმა უნდა, ამ საფუძველს ქმნის. რაც შეეხება კონკრეტული იურიდიული დეტალები, რა თქმა უნდა, კანონში დაზუსტდება, თუმცა პრინციპულია, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწა უნდა იყოს საქართველოს მოქალაქეებისთვის. საქართველოს მოქალაქეებს უნდა ჰქონდეთ მასზე საკუთრების უფლება და რა თქმა უნდა, სასოფლო-სამეურნეო მიწა არ უნდა გასხვილდეს უცხოელებს. ეს არის პრინციპული საკითხი, ამაზე იყო შეჯერებული პოზიცია და რა თქმა უნდა, ეს აისახება კონსტიტუციაში. ჩვენ ვართ ის სამინისტრო, რომელიც ყველაზე მეტად არის დაინტერესებული სოფლის მეურნეობის განვითარებით, სოფლის მეურნეობის დინამიკა პირდაპირ კავშირშია, რა თქმა უნდა, მიწასთან, იმიტომ რომ მიწა არის მთავარი საწარმოო რესურსი, რაზეც ხდება სასოფლო-სამეურნეო საქმიანობა, ფერმერული საქმიანობა, თუმცა ბოლო ბევრი წლის დაკვირვებაც აჩვენებს, რომ საქართველოში თავისუფლად მიწის გაყიდვის შემთხვევაშიც არანაირი დიდი ინვესტიციები, რომელიც სოფლის მეურნეობას არა, მიწის გასხვისება ხდებოდა, მაგრამ ეს არ აძლევდა სოფლის მეურნეობას ბიძგს განვითარებას. ხდებოდა ექსტენსიური სამეურნეო საქმიანობები, ჩვენ ვერ ვიზიდავდით მაღალ ტექნოლოგიებს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საერთოდაც მე არაერთჯერ მithქვამს, თქვენც ალბათ მოგეხსენებათ, რომ სასოფლო-სამეურნეო საქმიანობა ეს არის კონსერვატორული საქმიანობა, ფერმერის საქმიანობა, ფერმერი თავის გადაწყვეტილებებში კონსერვატორია, ის საზღვარგარეთ overseas არ აკეთებს ინვესტიციებს და არ აკეთებს ესეთ რაღაცას გადაწყვეტილებებს არ იღებს
საქმიანობის წამოწყების შესახებ. შესაბამისად, აქტუალობა პირდაპირ უცხოური ინვესტიციებისაც სოფლის მეურნეობაში ძალიან მნიშვნელოვანი არ იყო. ანუ დარგის განვითარებაზე ეს დარწმუნებული ვარ, რომ არ იმოქმედებს უარყოფითად. პირიქით, მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება რესურსი, რომელსაც მეტი პასუხისგებლობით მოექცევა რესურსის მფლობელი, მეტად გაუფრთხილდებით და საბოლოოდ სოფლის მეურნეობის განვითარების დინამიკას ეს ნამდვილად არ შეუშლის ხელს. მთავრობის პოზიციასთან დაკავშირებით ამ საკითხთან მიმართებაში ბუნებრივია ჩვენ გვინდოდა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის და ასევე პირველი ვიცე-პრემიერის და ფინანსთა მინისტრის ჩაწერა, მაგრამ ჟურნალისტების თხოვნის თუ მოთხოვნის მიუხედავად მათ არ ისურვეს კომენტარების გაკეთება და ჟურნალისტების კითხვებზე პასუხის გასაცემად მედიარუმში არ ჩამოვიდნენ. სამაგიეროდ რამდენიმე წუთის წინ საქმის კურსმა ჩაწერა ბიზნეს მომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი ზურაბ ძნელაშვილი. ის ფიქრობს, რომ ეს საკითხი უფრო ეკონომიკური პოლიტიკის ჭრილში უნდა გადაწყდეს, მაგრამ აქვე იმასაც აღნიშნავს, რომ გარკვეული პირობით უცხოელ ინვესტორებს საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრებაში ფლობის უფლება უნდა გააჩნდეთ. ისეთი აქტივია, რომელზეც ახლა განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს ნებისმიერ სახელმწიფო ხელისუფლებას, ეს ეკონომიკური პოლიტიკის, ზოგადად ეკონომიკური პოლიტიკის საგანი არის და უფრო ამ ჭრილში უნდა გადაწდეს ვიდრე, თქვათ, ბიზნეს რეგულაცია, მაგრამ ჩემი აზრით, ალბათ უცხოელ ინვესტორებს უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა გარკვეული პირობებით, თუმცა მაინც უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა მიიღონ საკუთრებაში, დაამუშავონ და, თქვათ, იგი ეკონომიკურად მომგებიან აქტივად აქციონ. უფრო დეტალურად რა სახის ჩანაწერი გაჩნდება კონსტიტუციაში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფლობასთან დაკავშირებით ალბათ რამდენიმე დღეში გამოჩნდება. აქვე მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ 2013 წელს ოცნების პარლამენტმა მორატორიუმი გამოაცხადა უცხოელებზე სასოფლო სამეურნეო მიწის დანიშნულების გასხვისებასთან დაკავშირებით. მორატორიუმი იყო 1 წლიანი და ამ პერიოდში უნდა შემუშავებულიყო სახელმწიფო პოლიტიკა, მაგრამ 2014 წლის ზაფხულში აღნიშნული გასაჩივრდა საკონსტიტუციო სასამართლოში და სასამართლომ პარლამენტარების მიერ გამოცხადებული მორატორიუმი არაკონსტიტუციურად ცნო. საუბარია გარკვეულ წრეებში იმაზე, რომ სწორედ აი ამ საფრთხის ეშინია ხელისუფლებას ისევ, რომ ისევ მსგავსი გადაწყვეტილება არ გასაჩივრდეს საკონსტიტუციაში და ამიტომ გადაწყდა, რომ გარანტირებული ჩანაწერი გაკეთდეს კონსტიტუციაში. ამაზე ჯერჯერობით ღიად არ საუბრობენ, მაგრამ პირად საუბრებში, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების ისე საკანონმდებლო ორგანოს წევრები ამ ვარაუდს გვიდასტურებენ. ბექა. მადლობა თელარა გელანტია საუბრობდა პირდაპირ ეთერში და თემაზე საუბარს უკვე გირჩის ლიდერთან ზურაბ ჯაფარიძესთან ერთად განვაგრძობთ. შუადღე მშვიდობის ბატონო ზურაბ, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. თქვენი დამოკიდებულებას თქვათ ამ თემასთან დაკავშირებით ვიცით, იცის საზოგადოებამ. შეფასება მინდა გთხოვოთ დღევანდელი გადაწყვეტილებას, რომელიც მთავრობამ მიიღო კონსულტაციების შედეგად, რომელიც უმრავლესობასთან მმართველ გუნდთან ესე შიგნით გაიმართა რამდენიმე დღის წინ. მე არ გონია სიმართლე სადაც კონსულტაციების შედეგი იყოს, ჩემი აზრით საქმე გვაქვს ორ კონკრეტულ რაღაცასთან, ანუ ერთი ეს არის ჩვეულებრივი წინასაარჩევნო პოპულიზმი, ანუ მათ იციან რომ მოსახლეობის საკმაოდ დიდ ნაწილს არ აქვს ბოლომდე გააზრებული რამდენად მძიმე ეკონომიკური შედეგები შეიძლება მოიტანოს ესეთი ტიპის აკრძალვა და რაღაც ერთგვარი ჭყალებში პატრიოტული, იმიტომ რომ მე ამას პატრიოტოს ვერ დავარქვევ, რაღაცა სენტიმენტებიდან გამომდინარე მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი უჭერს ხარს, რომ მიწის გაყიდვა უცხოელებზე არ მოხდეს, ეს უბრალოდ წინასაარჩევნოდ ამ მოქალაქეების ხმებზე ნადირობენ და მეორე ეს არის წნეხი გარკვეული პარტიებისგან თუ სხვადასხვა საზოგადოებრივი ჯგუფებისგან, ესეთი რაღაცა რადიკალური ნაციონალისტური თუ ფაშისტური ჯგუფების მხრიდან, რომლებიც საკმაოდ აქტიურობენ ბოლო თვეების განმავლობაში ამ თემის ირგვლივ და ვერ გაუძლეს უბრალოდ ამ წნეხს და დამორჩიდნენ ამ წნეხს, მაგრამ მინდა გასაგები იყოს უბრალოდ მოქალაქეებისთვის რაზე არის საუბარი, თუ მე მგონი შინაარსი რაზე არის საუბარი, მაინც ყოველას გააზრებული არ აქვს, რომ ადამიანების უდიდეს ნაწილს ეს წარმოუდგენია ესე, რომ თითქოს არანაირი მიწის მიყიდვა უცხოელებზე არ მოხდება, სინამდვილეში ამაზე არ არის საუბარი. ნებისმიერი მიწა, რომელიც მაგალითად თბილისში არის და თბილისელის მფლობელობაშია, ან შეიძლება არა თბილისელის, მაგრამ თბილისში არსებობს ეს ტერიტორიად, ამის გაყიდვის აკრძალვაზე აქ საუბარი არ არის. საუბარი არის მხოლოდ კონკრეტულ მიწის ნაკვეთებზე, რომლებიც მდებარეობს რეგიონებში, რომლებსაც მათ შორის ხო, არც იმაზე არის საუბარი, რომ სახელმწიფოს ხელში არის რაღაცა მიწები, რომელსაც სახელმწიფო არ მიყიდის უცხოელებს, იმიტომ რომ ხშირად ესე აღიქვამენ ხოლმე. არც ამაზე არის საუბარი. საუბარი არის კონკრეტულ რაღაცაზე და კონკრეტულ ადამიანებს დააზარალებს, ეს თავდადავანებად ზოგადად ეკონომიკას ასუზამს. საუბარი არის იმაზე, რომ რეგიონებში ცხოვრობს საქართველოს მოსახლეობის საკმაოდ დიდი რაოდენობა, ну, თითქმის ნახევარი ცხოვრობს თბილისში და ცოტა მეტი ცხოვრობს რეგიონებში. ამ ადამიანების საკუთრებაში ისედაც აქვთ დღეს გარკვეული მიწის ფართობები, საშუალოდ ეს არის დაახლოებით
ჰექტრის ფარგლებში, რომელსაც ეძახიან სასოფლო-სამეურნეო მიწას და ეს სტატუსი ძალიან პირობითია, სახელმწიფოს მიერ არის მინიჭებული. აი ამ ადამიანების საკუთრებაში არსებულ მიწებს ეს ადამიანები ვეღარ მიყიდიან უცხოელებს. ანუ საუბარი არის კონკრეტულად ამაზე, რომ კონკრეტულ ადამიანების საკუთრებაში არსებული მიწები, რომლებიც არიან უფრო გაჭირვებულები ვიდრე თბილისის მოსახლეობა და ახლობით 6-ჯერ 7-ჯერ უფრო მეტია სიღარიბე რეგიონებში, ამ ადამიანების საკუთრებაში არსებული საკუთრების თემაც არის. ცხადია, ეს არის პირდაპირ შედახვა საკუთრების უფლების, მაგრამ ამ ჭრილში ამაზე საუბარს მე მგონი დიდი აზრი არ აქვს იმ ადამიანებისთვის, ვინც ამას ხარს უჭერენ, რომ საკუთრების უფლება მათთვის რა არის, ჩემს სრულად გაუგებარია, მაგრამ გასაგები იყოს ვის დაარტყავს პირველ რიგში დაარტყავს საქართველოს მოსახლეობის ყველაზე გაჭირებულ ნაწილს, რომელიც ცხოვრობს რეგიონში და რომელიც ერთადერთი რაღაცა აქტივი, რომელიც ქონება, რომელიც მათ გააჩნიათ, არის ეს მიწა და ამ მიწების ფასი დავარდება, შესაბამისად კიდევ უფრო დაიწევს და ამ ადამიანს რომ დაჭიდეს ვიღაცას, არ ვიცი, ოპერაციის გაკეთება, ან არ ვიცი, შვილის განათლების დაფინანსება თბილისში გამოგზავნა და კონდეს შანსი რომ მიყიდოს მიწა პირობითად არის $1500 ვიღაცა უცხოელს ვერ მიყიდის და მოუწევს მიყიდოს ვიღაცა არ ვიცი მეზობელს ან მეზობლის გვერდზე მცხოვრებს არ ვიცი 500 ლარა 700 მოცემულობა თქვენც ახსენეთ რომ ქონდა მთავრობას ესეთი რომ საზოგადოების დაკვეთა არსებობდა ნუ შეიძლება გააზრებული გაუაზრებელი ამაზე მიდის ასე თქვა შეიძლება ამაზე კამათი რა უნდა გაეკეთებინა მთავრობას ამ შემთხვევაში ბატონმა ირაკლი კობახიძე მას თქვა რომ იყო სტრატეგიული და ეკონომიკური ინტერესები და ამ შემთხვევაში სტრატეგიულმა ინტერესმა გადაწონა ეს ეკონომიკური სტრატეგიული ინტერესი არ არსებობს, სინამდვილეში ეს არის თავიდან ბოლომდე სისწულელე, რომ მიწა არის რაღაცა სტრატეგიული რესურსი და შეზღუდული რესურსი და ამის გამო ის არ შეიძლება მოხდეს უცხოელის ხელში. ეს არის ბოდვა თავიდან ბოლომდე და ვერავინ ვერ ახსნის, მათ შორის ვერც პარლამენტის სპიკერი ვერ ახსნის, რას ნიშნავს ეს სტრატეგიული ინტერესი, ეს არის სისწულელე. საქართველოს ტერიტორიები დაუკარგია, მაგრამ არასოდეს არ დაუკარგია ტერიტორიები იმის გამო, რომ ვიღაცამ უცხოელმა აქ მიწა იყიდა. და თუ ვინმეს გონია ხარ, რომ რუსეთი საქართველოს ტერიტორიის მიტაცებას თუ ეცდება კიდე შემდეგ ჯერზე ის ამას გააკეთებს, იმით რომ რუსეთის მოქალაქეებს შემოუშვებს, რომლებიც აქ მიწას იყიდიან, ძალიან ცდება, ისინი შემოდიან ტანკებით. ამიტომ ამას არანაირი შინაარსი არ აქვს, ეს არის თავიდან ბოლომდე ბოდვა კიდევ ერთხელ გამიგრო. ამის შედეგი იქნება ძალიან კონკრეტული შედეგი იქნება ის, რომ ეს დაარტყავს პირდაპირ საქართველოს შემოვალ ინვესტიციებს. ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ აქ ადამიანებმა სამუშაო იშოვონ, შემოსავალი ქონდეთ, ამისთვის ჭირდება უცხოეთიდან შემოსული. თუმცა ინვესტიციებზე პასუხი იყო, რომ ისედაც არ იყო ინვესტიციები და ტექნოლოგიები ამ მიმართულებით და ნუ შესაბამისად არ შეზღუდავს განვითარებას. ბევრი, მაგრამ არა, ჯერთი სისულელია მაინც და მაინც ფოკუსი იმაზე, რომ გინათ რომ სოფლის მეურნეობის მიმართულებით უნდა განვითარდეს. არანაირი ესეთი ვალდებული ვიღაცა შეიძლება მოუნდეს, რომ იყიდოს, არ ვიცი, ზუგდიდის რაიონში მიწა, რომელსაც დღეს სახელმწიფოს მხრიდან აქვს მინიჭებული სასოფლო-სამეურნეო სტატუსი. მაგრამ იქ გადაწყვიტოს, რომ ააშენოს რაღაცა დიდი ქარხანა, რომელშიც დაასაქმეს 1000 ადამიანს. რა უნდა ვქრა, თუ უთხრათ, გინათ რომ ბოლოკი დათესე და ქარხანა არ გააკეთოთ 1000 ადამიანი არ დაასაქმო, ხო? ამას ხო შინაარსი არ აქვს სინამდვილეში, რომ აბსურდზე ვლაპარაკობ. საუბარი არის იმაზე, რომ ვიღაცას თუ უნდა აქ გძელვადიანი, თუ მოუნდა, შეიძლება დღეს არ უნდა, მაგრამ ვაიდა მოუნდეს გძელვადიანი 10 წლიანი ინვესტიციის გაკეთება და 100 მილიონის ჩადება და რაღაცა დიდი საწარმოს აშენება, სადაც დაასაქმეს 2000 ადამიანს. ამ ადამიანს ცხადია, რადგან 10 წლით უნდა გააკეთოს, მოუნდება რომ ეს მიწა იყოს მის საკუთრებაში, რომ ერთ დღეს არ დადგეს საფრთხის ქვეშ, რომ ხო, მაგრამ ძიჯარის შემთხვევაში ნებისმიერ დროს შეიძლება დადგეს საფრთხის ქვეშ, სახელმწიფო მოთხას, რომ კარგად იყავი, დღეს აღარ მჭირდები. საკუთრების არის ხო მაგაშია, რომ გძელვადიანი გარანტია. ბოლო ნაწილი შეფასება. შვილს დაუტოვოს და ასე შემდეგ. ამას კლავთ უბრალოდ, ანუ ადამიანებს ერთის მხრივ აღარებებთ, მეორეს მხრივ ვიღაცას პოტენციურად შეიძლება სამუშაო გაუჩნდეს და ამ ადგილებს წინასწარ კლავთ. შედარება. სხვა აზრი არ არის. შედარება, რომელიც ხდება ევროპის ქვეყნებში არის ასე, ეს რამდენად რელევანტურია? არ არის რელევანტურია. ამერიკაში იქნება და ბრიტანეთში იქნება და ევროპის ბევრ ქვეყანაში მიწა იყიდება უცხოელზე ჩვეულებრივად. არის ქვეყნები რამდენიმე ქვეყანა სადაც აკრძალული უცხოელზე მიყიდა, მაგრამ იქაც არსებობს შემოვლითი გზები. სინამდვილეში ახაც ხო იარჩევ ხო სინამდვილეში ვურთულებთ ვიღაცებს აქ ბიზნეს კეთებას, რომ შემოვლითი გზა იარსებებს. ვიღაცა ხო მე ვარ ქართველი, აქვს რაღაცა არ ვიცი კომპანია, რომელიც ფლობს კახეთში რაღაცა მიწის ტერიტორიას, ღვინის მეურნეობა მაქვს, ოფშორში დავარეგისტრე კომპანია, რომელიც გახდება მისი მფლობელი და შეიძლება კიდე ბევრი სხვა რაღაცები ქონდეს. ოფშორში ჩემი კომპანია მიყიდე უცხოელს. რას იზავს ქართული სახელმწიფო იმ უცხოელს, რომელიც არის კეთილსინდისიანი მიყიდე, ეტყვის რომ იცი რა სხვა აქტივები, რომელიც ამ კომპანიას ფლობელი შეიძლება ქონდეს, მაგრამ მიწა კახეთში უნდა წაგართვაო. ან ხო სიგიჟი არის უბრალოდ. გამოსაძრომი იქნება ყოველთვის და იარსებებს ესეთი აკრძალვები არის ევროპის რამდენიმე ქვეყანაში და იქაც ცხადია გამოძრობის გზები არსებობს, მაგრამ ვიღაცას თუ უნდა სიტუაცია ავსტრიაში ჩადოს ფული, წავა, გაწვალდება და მოივლის და საქართველოში უნდა ფულის ჩადება, ესეთ პრობლემებს თუ შევქმნი, აღარ ჩადეს ფული და ჩვენ დავკარგავთ სამუშაო ადგილებს, შემოსავლებს და ეკონომიკურ ზრდას. მეტი შედეგი ამას არ ექნება. კი ბატონო, ზურაბ ჯაფარიძე, გირჩის ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის და ლუდის აქციის განაკვეთის ცვლილებებზე საკანონმდებლო ორგანომ განხილვები დაიწყო, რას ითვალისწინებს კანონპროექტი, რას ითხოვდნენ და რა იცვლება ამ წარმავლებისთვის, ამას ელენე გოგბერაშვილი გვეტყვის, ელენა შუადღემ მშვიდობის.
ბექალუდის ბიზნესი თითქმის 2 წელია ითხოვს აქციზის განაკვეთის სტრუქტურის ცვლილებას, რაც გულისხმობს აქციზის განაკვეთის დაანგარიშება მოხდეს არა litrაჟის, არამედ მასში ალკოჰოლის შემცველობის მიხედვით. დღეს 1 ლიტრ ლუდზე აქციზის განაკვეთი 60 თეთრია. სტრუქტურის შეცვლასთან ერთად ინდუსტრია ითხოვდა 1 გრადუს ლუდზე აქციზის განაკვეთი 10 თეთრით განსაზღვრულიყო, თუმცა საგადასახადო კოდექსში ცვლილებების პროექტის მიხედვით ლუდის ინდუსტრია 1 გრადუს ლუდზე არა 10 თეთრს, არამედ 12 თეთრს გადაიხდის. როგორც ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი, ჩვენთან საუბარში განმარტავს 5 გრადუსიანი ლუდის შემთხვევაში, რომელსაც ბაზრის თითქმის ნახევარი უჭირავს აქციზის განაკვეთი უცვლელი რჩება. ზურაბ ძნელაშვილის ინფორმაციით, იმას რომ მთავრობა ბიზნეს 10 თეთრიან აქციზის განაკვეთზე არ დათანხმდა, ამას კონკრეტული ფისკალური არგუმენტი აქვს. 10 თეთრი არ გამოვიდა, საბოლოოდ გადაწყდა 12 თეთრიანი განაკვეთის შემოღება. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არ დაამძიმებს მდგომარეობას ბაზარზე, იმიტომ რომ ლუდის ბაზარს თუ შევხედავთ, ბაზრის 50% უკავია 5 გრადუსიან ლუდს. შესაბამისად, ასეთი ლუდებისთვის დარჩება იგივე აქციზის განაკვეთი. ბაზრის დაახლოებით 40% უჭირავს 5-ზე ნაკლებ გრადუსიან ლუდს, ამათვის შედარებით შემცირდება აქციზი. მხოლოდ 10% არის 5-ზე მეტ გრადუსიანი ლუდი, თქვენ იცით 8 გრადუსიანი ლუდიც იყიდება ბაზარზე. ამათვის ალბათ გაიზრდება აქციზი. 10 თეთრზე იყო ფისკალური არგუმენტი, პირველი არგუმენტი იყო ფისკალური ეფექტი. 10 თეთრი არის მნიშვნელოვანი შემცირება იქნებოდა და ბიუჯეტისთვის იქნებოდა გარკვეული განაკლისი. თუმცა 12 თეთრის პირობებშიც კი ბიუჯეტს ალბათ მოუწევს თუ კომპანიები გადავიდნენ დაბალგრადუსიან ლუდზე, ალბათ ბიუჯეტს მოუწევს დაფინანსოს ეს კომპენსირება, მოახდინოს კომპენსირება ამ დანაკლისის. ლუდის ინდუსტრიის წარმომადგენლების ნაწილი აცხადებს, რომ 1 გრადუს ლუდზე 10 თეთრიანი განაკვეთის დაწესება ბიზნესისთვის გაცილებით ხელშესახების შეღავათი იქნებოდა. ნატახტარის კორპორატიული დირექტორის ნიკოლოზ ხუნძაკიშვილის თქმით, აქციზის 12 თეთრიანი განაკვეთი ინდუსტრიას ბიძგს მისცემს, მაღალ ალკოჰოლური ლუდის წარმოებიდან დაბალი ალკოჰოლის შემცველობის ლუდის წარმოებაზე გადავიდნენ, რადგან ახალი განაკვეთით მაღალ ალკოჰოლურ ლუდზე ფასი კიდევ უფრო გაიზრდება. მოლოდინი 10 თეთრიანი განაკვეთი გვექნებოდა, ჩვენ დიდი ხანი აღარ აქვს. თუმცა 12 თეთრი საშუალებას გვაძლევს, რომ აქაც რაღაც შესაძლებლობები დავინახოთ. 12 თეთრი ეს არის ის შესაძლებლობა, რომ სრულად ახალი მიმართულება განვითარდეს დაბალალკოჰოლური ლუდების წარმოების თვალსაზრისით. ერთ მნიშვნელოვნად იქონიებს გავლენას მაღალ ალკოჰოლურ ლუდზე, თუმცა ეს მაღალ ალკოჰოლური ლუდი ჩვენ სპორტფელში ძალიან მცირე რაოდენობით არის, შესაბამისად მაგალითად 8 გრადუსიანი ლუდის აქციზი გახდება 96 თეთრი და არა 60 თეთრი, როგორც ვიხდით, თუმცა 4 გრადუსიან ლუდზე ეს იქნება 58 თეთრი და არა 60 თეთრი. რაც შეეხება ფასზე აისახება თუ არა, დიდი ალბათობით მაღალ ალკოჰოლურზე აისახება, ხოლო რაც შეეხება დაბალ ალკოჰოლურზე, ჩვენ პრაქტიკულად იგივე ფასის სეგმენტს შევინარჩუნებთ, რაც დაგვიბალანსებს იმ დანაკლისს, რაც ლარის დევალვაციით და აქციზის გაზრდით იყო გამოწვეული ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში. დღეს ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი ზურაბ ძნელაშვილი კომპანია ასკანელი ძმების ერთ-ერთი დამფუძნებლის გოჩა ჩხაიძის მიერ ქართულ ალკოჰოლურ პროდუქციაზე აქციზის შემცირების მოთხოვნის შესახებ გაკეთებულ განცხადებასაც გამოეხმაურა. ბიზნესმენი მიიჩნევს, რომ სახელმწიფომ ადგილობრივ წარმოებას ხელი უნდა შეუწყოს და იმპორტირებულ დაბალი ხარისხის და საქართველოში წარმოებულ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციას ერთი და იგივე აქციზის გადასახადი არ უნდა ჰქონდეს. თქვენთან არ დაუსვათ ეგ საკითხი, რა თქმა უნდა, იდეა სწორი არის, ქართულ წარმოებას უფრო მეტად უნდა შევუწყოთ ხელი ვიდრე იმპორტირებულს, როცა იმპორტირებულის ანალოგიური საქონელი წარმოება საქართველოში, თუმცა ეს არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს საქართველოს მიერ აღებულ საერთაშორისო ვალდებულებებს. ჩემი ინფორმაციით არ შეიძლება აქციზის განაკვეთის დადგინდეს განსხვავებული ოდენობით იმპორტირებულსა და ადგილობრივ წარმოებულ საქონელზე. მე როგორც ვიცი, ეს საერთაშორისო ხელშეკრულებით ჩვენ ეს შეზღუდვა გვაქვს. ლუდზე აქციზი ბოლოს 2015 წლის მარტში 40 თეთრიდან 60 თეთრამდე გაიზარდა. ბიზნესი აცხადებს, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში ინდუსტრიამ 30 მილიონი ლარის შემოსავალი დაკარგა, რაც როგორც აქციზის განაკვეთის მატებით, ისე ლარის დევალვაციით იყო განპირობებული. აქციზის სტრუქტურის შეცვლის შემდეგ ბიზნესი დაკარგული პოზიციების დაბრუნებას მომავალი წლისთვის პროგნოზირებს. ბექა. მადლობა ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახალი საინვესტიციო პროექტი, რომელიც თბილისსა და ქუთაისში ლოგისტიკური ცენტრების განვითარებას ისახავს მიზნად, პროექტის პრეზენტაცია ტექნოპარკში შედგა, დოკუმენტი კი, რომელიც ტექნიკურ-ეკონომიკურ დასაბუთებას შეიცავს, ცნობილმა გერმანულმა კომპანიამ მოამზადა. მე დეტალს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გიორგი ჩერკეზიშვილი გვეტყვის. შუადღემში დოის ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში საინვესტიციო პროექტების შესახებ მეტი ინფორმაცია რომ მოგვაწოდოთ, რას მოიცავს ის? მოგესალმებით.
პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ აღნიშნული კვლევა გააკეთა გერმანულმა საკონსულტაციო კომპანიამ დორნიემ მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით. აღნიშნული კვლევა მოიცავს არა მარტო კონკრეტულად ლოჯისტიკური ცენტრის ბიზნეს პროექტს, არამედ ის არის მთლიანად ზოგადად სექტორული ანალიზი და ამის მიხედვით არის გამოყოფილი ორი კონკრეტული ლოკაცია და შერჩეული. პირველი ეს არის თბილისთან მიმდებარე კუმისის მიახლოებით, რომელიც საინვესტიციო ჯამური ღირებულება დაახლოებით იქნება 80 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობით და მეორე ეს არის ქუთაისის აეროპორტის მიმდებარე, სადაც დაახლოებით 12 მილიონი დოლარის ღირებულების საინვესტიციო მოცულობაზეა საუბარი. ეს ეხება მთლიანად ჯამურ საინვესტიციო მოცულობას, თუმცა აქ საუბარია, რომ აღნიშნული ლოჯისტიკური centrები უნდა განვითარდეს ეტაპობრივად და მოიცავს თავის ფაზებს. გარდა ამ ორი ლოგისტიკური ცენტრისა, რომელიც არის საუბარი თბილისი და ქუთაისი, თქვენ ახსენეთ, რომ მთლიანად სექტორული ანალიზი გაკეთდა, რა გამოავლინა ამ ანალიზმა, რა წერია დოკუმენტში, რომელიც გერმანულმა კომპანიამ მოამზადა? პირველ რიგში შეფასებული იქნა მოთხოვნა და გაანალიზებული იქნა ტვირთების მოძრაობა და ნაკადი და პოტენციალი. დღეს ჩვენ გვაჩვენეს ექსპერტებმა, რომ 2030 წლისათვის ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა მოსალოდნელი რეგიონში. პირველ რიგში ეს არის ტვირთების გადაზიდვის ცვლილება, ხარისხობრივი ცვლილება, როცა უმეტესი ტვირთები გადაერთვება საკონტეინერო და ასე ვთქვათ სასაწყობე ნაწილთან მიმართებაში. ასევე ამ კვლევის შედეგები იქნა აღნიშნული, რომ ქუთაისის მიმართულებას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი სოფლის მეურნეობის პროდუქციის გადამუშავების და შემდგომში რეექსპორტის და ექსპორტის კუთხით. ჯამურად ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ ძალიან მნიშვნელოვნად ხელშეუწყობს ეს მთლიანად ქვეყანაში ნაკადების ზრდას და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ჩამოყალიბდეს აღნიშნული ბიზნესი. კერძო სექტორის წარმომადგენლები საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები ესწრებოდნენ დღევანდელ პრეზენტაციას. რა ინტერესელით და ვისი მხრიდან? ინტერესი არის საკმაოდ დიდი. ჩვენ რამოდენიმე თვეა რაც ეკონომიკის სამინისტრო და გერმანული საკონსულტაციო ჯგუფი მუშაობს აღნიშნულ პროექტზე. ამ პერიოდში არაერთი შეხვედრა იქნა გამართული. ველოდებით ასევე რომ ჩვენი მომდევნო ეტაპი ახლა იქნება, რომ ჩვენ უნდა მოვამზადოთ ინტერესთა გამოხატვისთვის ტექნიკური დოკუმენტაცია. ეს პერიოდი ამასობაში იქნება გამოყენებული იმისთვის, რომ საინვესტიციო და ინვესტორებისთვის იქნას მიწოდებული აღნიშნული კვლევა და ისინი მომზადებული იყვნენ, როდესაც გამოცხადება ინტერესთა გამოხატვა, რომ მათ ქონდეთ უკვე სრული სურათი აღნიშნული კვლევის შესახებ. როდის გამოცხადება ინტერესთა გამოხატვა, ბატონო გიორგი? ინტერესთა გამოხატვას ჩვენ ვარაუდობთ, რომ დაახლოებით 1 თვე თვენახევარი ალბათ დასჭირდება და ჩვენ ეს არის ტექნიკური ნაწილია მოსამზადებელი და მეორე მხარეს არის უკვე როცა ჩვენ ამ პერიოდში ვაკეთებთ ასე ვთქვათ ინვესტორებთან წინასწარ კომუნიკაციას და ვაკეთებთ ცნობადობის ამაღლებას აღნიშნული პროექტით. კი ბატონო, წარმატებები ამ მიმართულებით, მანამ სანამ დაგემშვიდობებით, მინდა კითხოთ მიწის თემასთან დაკავშირებით, ჩვენ ამით დავიწყეთ გადაცემა უცხოელებზე გასხვისება და მოთხოვნა რომ კონსტიტუციაში ჩაიწეროს ეს შეზღუდვა. თქვენს ფიქრობთ, რომ ეს არის ორი ინტერესის, ასე ვთქვათ, შეჭიდება, სტრატეგიულის და ეკონომიკურის და ამ შემთხვევაში სტრატეგიულმა ინტერესმა გადაძალა ეკონომიკური ინტერესები? მე გაგცემთ ძალიან მოკლე პასუხს. დღეს ძალიან ბევრი კომენტარი გაკეთდა უკვე, ასევე პრემიერის მიერ და ალბათ ამატებით კომენტარი ჩემი მხრიდან აღარაა საჭირო. კი ბატონო, გიორგი ჩერქეზიშვილი იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით და სტუმრებით, ასე რომ არ გადაგიხადოთ. საქმის კურსი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. 100%-ით ქართული პროდუქტი, ასეთია მემბანკის მოკლე ისტორია, რომელიც საქართველოს ბანკმა ქართულ მომხმარებელს შესთავაზა. ამ ერთი პატარა მობილ ბანკის მეშვეობით არა მხოლოდ ანგარიშებს შორის გადარიცხვაა შესაძლებელი, არამედ მისი მეშვეობით ესეთი ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ, როგორიცაა კომუნალური პარკირებისა და საპატრულო ჯარიმების გადასახდელები. მოკლედ მე მეც აღარ გავაგრძელებ და მე დეტალს უკვე დავით ბირმანისგან, საქართველოს ბანკის ელექტრონული საბანკო მომსახურების დეპარტამენტის დირექტორისგან გავიგებ და შევიტყობ. მშვიდობის ბატონ დავით, მადლობა რომ ხარ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში მბანკზე რომ მოგოწოდოთ ინფორმაცია, რა პროდუქტებსა და სიახლეებს აერთიანებს ის და მართლაც მობილური გახდება თუ არა ჩვენი ურთიერთობა ბანკთან ამ აპლიკაციით.
M-ბანკი არის სრულად ახალი თაობის მობილური აპლიკაცია, ჩვენ უკვე მრავალი წელია მობილური საბანკო აპლიკაცია გვაქვს, მაგრამ ეს არის განახლებული ვერსია. მისი მეშვეობით მომხმარებელს შეუძლია ფაქტიურად სრული სპექტრის საბანკო მომსახურების მიღება. როგორც თქვენ ახსენეთ, ეს არა მხოლოდ ინფორმაციას მოიცავს, არამედ ოპერაციებსაც, იქნება ეს გადარიცხვები საკუთარ ანგარიშებს შორის საქართველოს ბანკში თუ სხვა ბანკებში, ასევე ხაზინაში გადარიცხვებიც, ასევე საკმაოდ მოთხოვნადი პროდუქტია. კომუნალურებს რაც შეეხება, ფაქტიურად სრული დაფარვა გვაქვს. ამ ხრივ საინტერესოა, რომ გადახდას შეძლებენ არა მხოლოდ ჩვენი კლიენტები, არამედ ნებისმიერი საბანკო ბარათის მფლობელი შეძლებს, რომ ჩვენი აპლიკაციით გადაიხადოს, ამისთვის ავტორიზაციაც კი არ არის საჭირო აპლიკაციაში. კომუნალურების ხრივ სიახლეა ასევე ის, რომ შაბლონებად შენახვა შეიძლება არა მხოლოდ ერთი კონკრეტული გადასახადით, არამედ ბინის და მანქანის გარშემო თემატური ჯგუფების შექმნა შეიძლება და აპლიკაცია შემდეგ შეგახსენებთ მოსალოდნელ გადახდას, შესაბამისად, როცა რამდენიმე დღე რჩება, აღარ გამოგიყვება. ანუ მაქსიმალურად გამარტივებულია, ასე ვთქვათ, მომხმარებლებისთვის, ვთქვათ, სხვადასხვა ფუნქციის შესრულება. აი, გადახდის შეხსენებაც და შეტყობინება ძალიან საინტერესო ფუნქცია, ასე ვთქვათ, რომელიც მოახლოებულ გადახდას გვაფრთხილებს. ხშირად არის ხოლმე, რომ ამის გამო დისკომფორტი იქნება გარკვეული გადასახადების მიმართ. მთავარი ღირსებები, ასე ვთქვათ, და რომელიც აქვს M-ბანკს, მომხმარებელმა როგორ მიიღო ის თავად, როგორია, ასე ვთქვათ, აქტივობა. აქტივობით ჩვენ ძალიან კმაყოფილი ვართ. ერთი კვირის გაშვებულია ჯერ აპლიკაცია და 60,000-ზე მეტმა მომხმარებელმა უკვე, ასე ვთქვათ, გადმოიწერა და აქტიურად მოიხმარს. რაც შეეხება მის, ასე ვთქვათ, მთავარ თვისებებს, ერთს და ორს ვერ გამოვყოფთით, ასე ვთქვათ, ის გამოირჩევა იმით, რომ მთლიანად მომხმარებელზე არის მორგებული. რამდენიმე მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც ადრე ვთქვათ, ინტერნეტ ბანკში გქონდა და ეხლა გადმოვიტანეთ მობილურ ბანკშიც, ეს არის ძიება, ანუ აღარ არის საჭირო, რომ დაიმახსოვროთ რაღაც მონაცემი და მუდმივად ვთქვათ, ერთ ადგილას იპოვოთ, ყოველთვის შეიძლება ძიებაში ჩაწეროთ მოკლე 2-3 სიმბოლო და იპოვოთ. შაბლონები, რომელიც უკვე ვახსენე, ასევე სწრაფი მოქმედების მენიუები, სადაც კი შესაძლებელია, ანუ არ არის ვთქვათ, ასე ვთქვათ, ბევრი ღილაკით დახუნძლული, ყველგან შეგიძლიათ ერთი თითის გასმით ყველაზე პოპულარული ფუნქციები მიიღოთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფაქტიურად ძველი აპლიკაციიდან აღარაფერი არ დარჩა, მთლიანად ახალია. მთლიანად განახლებულია. არის ისეთი მაგალითად ბანკომატების, ფილიალების, სწრაფი გადახდის აპარატების შესახებ არის ინფორმაცია თავმოყრილი. მხოლოდ საქართველოს ბანკის ინფორმაციაა თუ სხვა, თქო, სწრაფი გადახდის აპარატსაც მივაგნებთ ამ აპლიკაციის. ამასთან დაკავშირებით ერთს დავაზუსტებ, რომ ახალ აპლიკაციაში არის შესაძლებლობა ნახოთ მუშაობს თუ არა კონკრეტული ბანკომატი. შესაბამისად ამ ინფორმაციაზე თვლა ჩვენ მოგვეპოვება მხოლოდ ჩვენი ქსელის შესახებ და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქსელი გვაქვს როგორც ბანკომატების, ისევე გადახდის ტერმინალების, ეს ინფორმაცია ფაქტიურად ამომწურავია არის მომხმარებლისთვის და ის ყველანაირად შეძლებს გადახდასაც და კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, საკითხი, რომელიც წინ წამოწევად შეიძლება ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, 100%-ით ქართული პროდუქტი, ასე რომელიც შეიქმნა, რას ნიშნავს ეს 100%-ით ქართული? რო შევხედოთ, თქვათ, როგორი იქნებოდა აპლიკაციები წინა წლებში, იყო ხოლმე რომ რაღაც ნაწილი ზოგადად ბაზარზე ვიძახი, ანუ რაღაც ნაწილი კეთდებოდა უცხოეთში, იყო ეს დიზაინი, იყო ისეთი პროდუქტები, სადაც თქვა დეველოპერული ნაწილი იყო უცხოეთში გაკეთებული. ჩვენ შემთხვევაში აპლიკაცია თავიდან ბოლომდე არა მხოლოდ ქართულია უბრალოდ, არამედ საქართველოს ბანკის თანამშრომლების მიერ არის შექმნილი და აქედან გამომდინარე ეს მნიშვნელოვანია იმით, რომ ჩვენ შეგვიძლია ბევრად უფრო სწრაფად შემოვიტანოთ განახლებები, მაგალითად ამ კვირაში უკვე 3-ჯერ განახლება გაკეთდა აპლიკაციის, როგორც Android-ისთვის, ასევე iOS-ისთვის. ძალიან სწრაფი განახლებების გარდა ჩვენ ბევრად უფრო მოქნილები ვართ სიახლეების შეტანაში. უფრო მარტივია თქვენთვის და უფრო კომფორტული მომხმარებლებისთვის. და გარდა ამისა, ეს ქვეყნისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ტიპის ცოდნა უკვე ქვეყანაში არსებობს, რომ ამ მასშტაბის აპლიკაციას, ვთქვათ, ერევა მოდით ესე ვთქვათ. კი ბატონო. საომალო გეგმები, რომელიც აქვს საქართველოს ბანკს, ციფრული მიმართულებით კონკურენცია შედარებით გაზრდილია ბოლო წლების განმავლობაში. რა ხდება, აი როგორია ამ სფეროში კონკურენცია ელექტრონული ციფრული მიმართულებით, იგივე მობილ ბანკის, იგივე ინტერნეტ ბანკის, ასე ვთქვათ, მიმართულებებით და რამდენად აქტიურობს საქართველოს ბანკი და რა გეგმები აქვს საომალოდ?
წინა წლებს თუ გადავხედავთ, ასე ვთქვათ, აქტიურობასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ 3 დისტანციური ელექტრონული პროდუქტი შევიმუშავეთ, ანუ ინტერნეტ ბანკი ბიზნესისთვის, ინტერნეტ ბანკი ფიზიკური პირებისთვის. მობილ ბანკთან დაკავშირებითაც ეხა ცხადია ჩვენი ახალი შეთავაზებით უფრო გამძაფრდება კონკურენცია. ჩვენ სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, ჩვენ ცხადია ვაპირებთ, რომ ფილიალში ურთიერთობაც ასე ვთქვათ გავაგრძელოთ და ამასთან დაკავშირებით ეხა კადრში ჩანს, რომ ჩვენი ახალი ფორმატი ფილიალის, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ მომხმარებელს, რომელიც ურთიერთობის ახალ მოდელზეა დამყარებული. ამიტომ ჩვენ იქით მხარესაც ვაპირებთ, რომ ესე იგი ანუ თანაბრად მნიშვნელოვნად ასე ვთქვათ ავიწყებთ ორივე სტრატეგიას. ჩვენ ვთვლით, რომ ელექტრონულ საბანკო მომსახურებას აქვს მისი ძალიან დიდი ადგილი და ძალიან დიდი პოტენციალი. შესაბამისად, ჩვენთვის ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება, თუმცა ცხადია, რომ ფილიალსაც თავს არ ვანებებთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქსელი გვაქვს, 300-ზე მეტი ფილიალი გვაქვს ქვეყანაში წარმოადგენილი. კი ბატონო, და ზოგადად აი როგორია ტენდენცია, ასე ვთქვათ, სოფლიოში, მე ვიცი, რომ ევროპის და დასავლეთის ბანკებში არის პროდუქტები, რომელიც ქართულ ბანკები არიან მოწინავეები და არის პროდუქტები, რომელშიც ვთქვათ, დასავლეთის ქვეყნის ბანკები არიან მოწინავეები, აი ციფრული მიმართულებით, მობილ ბანკის მიმართულებით, აი სად ვართ ჩვენ და ვთქვათ, სად არის ევროპა და დასავლეთი. მე ვთვლი, რომ თუნდაც ახლა შორს რო არ წავიდე და M-ბანკის მაგალითზე რო ვთქვა, აქ გათვალისწინებულია ფაქტიურად ყველა თანამედროვე ტენდენცია, რაც ამჟამად მსოფლიოში არის. მსოფლიოს ტენდენციებს რო გადავხედოთ, მნიშვნელოვნად გამოკვეთილია, რომ კონკრეტულ ასაკობრივ ჯგუფებში უფრო პოპულარულია ელექტრონული აპლიკაციები, ვიდრე ვთქვათ ფილიალში მისვლა, რაც უფრო ახალგაზრდა არის მომხმარებელი, უფრო მეტად ცდილობს, რომ smartphones, ასე ვთქვათ, არ გაცდეს. ეს მარტო banking-ს არ ეხება, ასე ვთქვათ, კომუნიკაციაც, ვთქვათ, იგივე Facebook-ი ან ნებისმიერ სოციალურ ქსელი რა ვიღოთ, მობილური გახდა პირველი საკომუნიკაციო საშუალება. შესაბამისად, ეს ვრცელდება ცხოვრების ყველა ნაწილზე, ანუ მობილური ცხოვრება, რომელიც ჩვენ, ესე იგი, M-ბანკისთვის სლოგანად ავირჩიეთ, მათ შორის ამასაც გამოხატავს და ფაქტიურად ყველა განვითარების ტენდენცია მიდის იქით, რომ რაც უფრო, ვთქვათ, მობილურის პენეტრაცია იზრდება, ზუსტად ისევე მიყვება სხვადასხვა სერვისი. შესაბამისად, ჩვენც ვთვლით, რომ სხვადასხვა სერვისი, სხვადასხვა სექტორი და მათ შორის საბანკო სექტორი. ცხადია და ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრენდი. დიდი მადლობა. დავით ბირმანი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. წარმატებებს ვუსურვებ საქართველოს ბანკს და ელენე ჩომახიძე უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში, რომელმაც ფინეთის ელჩი ჩაწერა და მან საქართველოში ფინეთის საქართველოს ასოციაციის შექმნა დაანონსა. ელენე, შუადღე მშვიდობის გისმენთ. როგორც არია მაკონენიმ საქმის კურს განუცხადა, ფინეთ საქართველოს ასოციაციის შექმნის იდეას მიმდინარე წლის ზამთარში ჩაეყარა საფუძველი და უახლოეს წარსულში დარეგისტრირდა ფინეთში. ელჩის განმარტებით, ეს ასოციაცია დასტურია იმისა, რომ ფინეთის მხრიდან საქართველოს სხვადასხვა სექტორებით დაინტერესება მხოლოდ მზარდია და საქართველო ახლა გაცილებით უფრო მეტმა ადამიანმა იცის მსოფლიოში, ვიდრე თუნდაც 5 წლის წინ იცოდა. ფინეთის ელჩი აღნიშნულ პროგრესს საქართველოს ხელისუფლების მიერ ევროინტეგრაციის მიმართულებით განხორციელებულ აქტივობებს უკავშირებს. მისი განმარტებით, თუ ადრე პარტნიორად საქართველოს მოაზრება ზედაპირულად ხდებოდა, ახლა ჩვენს საინვესტიციო გარემოსა და ქართულ მხარესთან თანამშრომლობას ინვესტორები უფრო პერსპექტიულად უყურებენ. ფინეთ საქართველოს სავაჭრო ასოციაციის კონცეფცია ახალია ორი ქვეყნის თანამშრომლობის პრაქტიკისთვის. ამ ინიციატივით ჩვენ შევძლებთ იმას, რომ ერთი მხრივ საქართველო უფრო მკვეთრად ჩანდეს მსოფლიო რუკაზე და რომ ფინელებისთვის თქვენი ქვეყანა სასურველი ლოკაცია იყოს ტურიზმისა თუ ინვესტიციების განხორციელების კუთხით. და მეორეს მხრივ საქართველოდანაც დაინტერესდნენ ფინეთის სავაჭრო თუ ტურისტული პოტენციალით. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ ქვეყანას შორის კონტაქტი ახლა უფრო ინტენსიური და მჭიდროა. ეს ცხადია მეტწილად ასოცირების ხელშეკრულებამ, ისევე როგორც ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებამ და ვიზა ლიბერალიზაციამ განაპირობა. პლატფორმაც უცხოური ბიზნესისთვის უფრო გაუმჯობესდა. ეს კი იმ არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმით არის გამოწვეული, რომლებიც ბოლო წლებში საქართველოში გადარდა. ფინეთის ელჩთან საუბრისას თავისთავად დავინტერესდით, არის თუ არა უკვე კონკრეტული ფინური კომპანიების მხრიდან გამოხატული ინტერესი და რომელი სფეროებით არის ფინური მხარე უფრო მეტად დაინტერესებული საქართველოში. არია მაკონენიმ გითხრა, რომ ამ ეტაპზე კომპანიები ინფორმაციის მოძიების ფაზაში არიან და ქართულ კომპანიებთან თუ ხელისუფლების წარმომადგენლებთან აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებენ.
რამდენიმე დღის წინ ჩვენ ჩავატარეთ ძალიან საინტერესო ფინურ-ქართული ბიზნეს ფორუმი, სადაც წარმოდგენილი იყვნენ კერძო კომპანიების სხვადასხვა სექტორიდან. ფაქტობრივად, ახლა იყრება საფუძველი ჩვენს საქმიან ურთიერთობებს და სწორედ ასეთი ფორუმებისა და შეხვედრების შემდეგ უყალიბდება წარმოდგენა საქართველოს საინვესტიციო გარემოზე კომპანიებს. ამჟამად მე ვიცი, რომ რამდენიმე ფინურ კომპანიას აქვს კონკრეტული საინვესტიციო გეგმები საქართველოსთან მიმართებით. მაგალითად, მინერალებისა და მეტალების მწარმოებელი კომპანია, რომელმაც ქართულ მხარესთან უკვე გააფორმა სავაჭრო ხელშეკრულება. იცით, ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ შეიქმნას პრეცედენტი, შემდგომ უკვე თავისთავად გაიზრდება დაინტერესებაც. მე დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოს ხელისუფლებიდანაც ასეთ ადამიანებს მაქსიმალური ხელშეწყობა ექნებათ და ბენეფიტი ორივე მხარისთვის საკმაოდ თვალსაჩინო და დიდი იქნება. საქმის კურსთან საუბრისას არია მაკონენიმ განსაკუთრებული ყურადღება განათლების როლსა და ეკონომიკურ განვითარებაში მის მნიშვნელობაზე გაამახვილა. მისი თქმით, ფინეთი ამ თვალსაზრისით უდავოდ მაღალ საფეხურზეა, რადგან ქვეყანამ დიდი ხნის წინ დაისახა მიზნად სწორი და ხელმისაწვდომი განათლების საფუძველზე მიაღწია წარმატებისთვის და ამ მიმართულებით განვითარებულიყო. ჩვენთან განათლებაზე ხელმისაწვდომობა ფინანსური საშუალებით და პირობითად სოციალური ფენით არ განისაზღვრება. სწორი განათლებიდან მოდის დემოკრატია, განვითარება და თუნდაც ბიზნეს სექტორის წარმატება. აი მაგალითად, როგორც უკვე ვთქვი, ფინური კომპანიების მიერ საქართველოში დაინტერესება მზარდია. შესაბამისად, ამ კომპანიებს თქვენ ქვეყანაში ეფექტიანად მუშაობისთვის განათლებული და მცოდნე კადრები სჭირდება. ხედავთ, როგორ ბმაშია განათლება და ეკონომიკური ზრდა ერთმანეთთან, ვთვლი, რომ ეს პირობა ნებისმიერი ქვეყნისთვის უნივერსალურია. ჩვენ მზად ვართ, რომ საქართველოსთან აქტიურად ვითანამშრომლოთ განათლების სფეროში და ჩვენი გამოცდილება გაგიზიაროთ თქვენივე პროგრესისთვის. და ბოლოს ინტერვიუს დასასრულს ფინეთის ელჩს ჩვენ ჯერ კიდევ გასულ წელს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მიერ გაჟღერებული ინიციატივის შეფასებაც ვთხოვეთ. კერძოდ საუბარია საქართველოს საელჩოებში ეკონომიკური ატაშეების დანიშვნის ინიციატივაზე, რომლებიც ქართული ბიზნესის საზღვარგარეთ ხელშეწყობასა და ინვესტიციების მოზიდვას შეუწყობენ ხელს. ცხადია, ძალიან კარგი იქნება თუ იქნება ასეთი ადამიანი საელჩოში, რომელიც უშუალოდ ეკონომიკურ მიმართულებას გაუძღვება და ბიზნეს ურთიერთობებს წარმართავს. თუმცა მე მესმის, რომ ეს ყველაფერი თანხებთან არის დაკავშირებული და ნებისმიერი ქვეყნის ბიუჯეტიდან თანხების გამოყოფა გარკვეულ ანალიზს და შესწავლას საჭიროებს. ამიტომ ალბათ თქვენი ხელისუფლების გადასაწყვეტია, რომელ ქვეყნებს შეარჩევს საწყის ეტაპზე და პრიორიტეტები როგორ გადანაწილდება. მე ვფიქრობ, რომ ინიციატივა ძალიან საინტერესოა, რადგან მივიჩნევ, რომ დიპლომატია და მხოლოდ პოლიტიკა საერთაშორისო ურთიერთობები არ არის. არია მაკონენის პროგნოზებით საქართველოში ფინური კომპანიები უახლოეს მომავალში გამოჩნდებიან. ერთადერთი თხოვნა, რაც ელჩის განმარტებით შესაძლოა მისი და ინვესტორების მხრიდან იყოს ხელისუფლების მხრიდან მაქსიმალურად ეფექტიანი და ინვესტიციების მოზიდვასა და შენარჩუნებაზე ორიენტირებული კანონმდებლობა, რაც თავისთავად ძალიან დიდ როლს თამაშობს უცხოელ პარტნიორებთან საქმიან ურთიერთობებში. ბექა. მადლობა, ელენე ჩომახიძე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში და გრანტები ემიგრანტების ოჯახის წევრებზე, დაბრუნებულ მიგრანტებზე, ან იმ ადამიანებზე, ვინც ემიგრაციის მაღალი რისკის ქვეშ იმყოფებიან, ვინ არიან ბენეფიციარები და რა ტიპის გრანტებს იღებენ ევროკავშირისგან. პროექტის მენეჯერი მარიკა ჭუმბურიძე გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც დეტალებს მოგუყვება. შუადღე მშვიდობის გალბატონო მარიკა. პირველ რიგში აღნიშნოთ, რომ ეს არის პროექტი, რომელსაც აქვს უკვე კონკრეტული შედეგები, გაცემულია 13 მცირე გრანტი და მას ყავს ბენეფიციარები, როგორც უკვე ვთქვი, კონკრეტული შედეგებით. აი მაგალითებით რომ დავიწყოთ საუბარი, შემდეგ შეგვიძლია გავშოთ დეტალები საგრანტო პროგრამის. კი ბატონო, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ინტერესებისთვის. ნამდვილად დღემდე გაცემული არის უკვე 13 გრანტი. ეს ნიშნავს იმას, რომ 13 მცირე ზომის ბიზნესი დაფინანსდა. ისინი მუშაობენ უკვე აქტიურად და რამდენიმე მათგანმა უკვე, იმიტომ რომ წინა წელს დაფინანსდნენ, მოახერხეს იმდენი, რომ ცოტათი გაიზარდნენ. კრიტერიუმები რა არის, ოდესაც ირჩევა ბენეფიციარი, მათ შემოგვთ განაცხადები, მაგრამ ყველა ასე ვთქვათ არ ფინანსდება, რა კრიტერიუმებში უნდა ჩნდებოდეს? რამდენიმე ტიპის გრანტი გვაქვს, რასაც გავცემთ. ეს არის ინდივიდუალური გრანტები ან ემიგრანტისთვის, ან დაბრუნებული ემიგრანტისთვის, ან ემიგრანტის ოჯახის წევრებისთვის და ახლა გვაქვს გამოცხადებული სათემო ინიციატივებისთვის გრანტები, ოღონდ ეს ეხება საგრანტო კონკურსი, ეს ეხება იმ თემებს, საიდანაც ემიგრაციის დონე საკმაოდ მაღალია. როგორც წესი, ეს ვთქვათ, პოტენციურ ბენეფიციარებს უწევთ განაცხადის წარმოდგენა. ეს არის მოკლე მარტივი ბიზნეს გეგმა, სადაც ისინი დეტალურად აღწერენ, რა უნდა გააკეთონ, როგორ აპირებენ ამის გაკეთებას, რა დაჯდება ამის გაკეთება და როგორ აპირებენ განვითარებას. დიახ, სად უნდა მოგმართონ დაინტერესებულმა პირებმა? ვიცი, რომ კონკურსი, რომელიც ახლა მიმდინარეობს, დღეს არის ბოლოა და განაცხადების შემოტანის პრინციპში
აქვს კიდევ ადამიანებს დრო რომ ამ საგრანდო კონკურსში მონაწილეობა მიიღოს ინტერესის შემთხვევაში. ნამდვილად დღის ბოლომდე არის ვადა, ეს არ არის სამუშაო დღის ბოლომდე, ფაქტურად კალენდარული დღის ბოლომდე მათ აქვთ ვადა. მათ შეუძლიათ შევიდნენ ჩვენი ორგანიზაციის ვებგვერდზე, ეს არის irc.g ან ასევე დასაქმების საიტებზეც და ჩვენს Facebook გვერდზეც. ეს საგრანტო კონკურსის შესახებ განაცხადი, ფორმა არის მართლაც ძალიან მარტივი, შესაბამისად თუ აქვთ სათემო ინიციატივებში, რომელზეც დღეს ვითარდება განაცხადების მიღება, მინიმუმ 3 ადამიანი უნდა იყოს გამცხადებელი ან რაიმე საინიციატივო ჯგუფი, თუ აქვთ რაიმე იდეა, რომლის განხორციელებას უნდათ, რომელიც არა მარტო ამ 3 ადამიანს დაეხმარება, არამედ თემისთვის, ანუ მათ გარშემო მყოფი ადამიანებისთვის რაიმეს გააუმჯობესებს, ჯერ კიდევ ამის გაკეთებით, რომ ნამდვილად არსებობს. მოცულობა რა არის, თქო, არსებობს თუ არა ზედა ან ქვედა ზღვარი გრანტების? ზედა ზღვარი ამ კონკრეტული გრანტისთვის არის 4000 ევროს ოდენობით. ეს 4000 евро არის გრანტის შესაბამისად ის არ იბეგრება. თუმცა ჩვენ ვთხოვთ თანამონაწილეობას ამ შემთხვევაში, თუმცა ეს თანამონაწილეობა არ არის აუცილებელი იყოს ფინანსური სახით. ეს შეიძლება იყოს მაგალითად გარკვეული აქტივები, რომლის შემოტანაც შეუძლიათ გამცხადებლებს იმ თანხის სანაცვლოდ, რომელ თანხასაც ან იმ თანხასთან დამატებით, რომელსაც მიიღებენ და შესაბამისად გამოდის, რომ მათი პროექტი ფაქტურად 8000 ევროიანი პროექტი გამოდის, რაც არც ისე პატარა არის. კი ბატონო, ამ შემთხვევაში 13 მცირე გრანტი, რომელიც უკვე გაცემულია ფინანსურად, ანუ რაოდენობის იყო გაცემული? ჯამში გაცემული არის 38000 ევროს ოდენობის გრანტები, აქედან ყველა არ იყო, რა თქმა უნდა, 4000 ევროიანი, თავიდან ქონდა შედარებით მაღალ ბიუჯეტიანი გრანტები, 4500 евро იყო ზედაზღვარი, თუმცა როდესაც განაცხადები შემოდის და ჩვენ ვითხოვთ დეტალურ ხარჯსაღრიცხვას, შემდეგ ხდება ხარჯსაღრიცხვის კორექტირებაც, იმიტომ რომ ხანდახან ზედმეტად ესე ვთქვათ, სხვა სახის დახმარებას თუ უწევთ ბენეფიციარებს, ანუ აქ შეიძლება არის მთავარი ფინანსური დახმარება და გვერდჩდგომა, მაგრამ შეიძლება იყოს იგივე საკონსულტაციო მიმართულება, იგივე ბიზნეს გეგმის შემდგომი დახვეწა და კიდევ უფრო კარგად მომზადება, ამ მიმართულებით თუ ეხმარება. დიახ, ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ საინტერესო, ესე ვთქვათ, ინიციატივა გვქონდა თავიდანვე. ეს იყო სტუდენტების, ბიზნეს სკოლების სტუდენტების გადამზადება, რომლებიც შემდეგ ეხმარებოდნენ ჩვენს ბენეფიციარებს და დღემდე ეხმარებიან თავიანთი საქმის დაგეგმვაში და განვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენი ბენეფიციარების დიდი ნაწილი არ არის საქართველოში, თბილისში. შესაბამისად, შედარებით შეიძლება ნაკლები გამოცდილება ქონდეთ მაგალითად სოციალურ მედიასთან ურთიერთობაში, მარკეტინგში, ფინანსურად სწორად დაგეგმვაში, სხვადასხვა ფინანსურ დაწესებულებებთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ როდესაც ზრდაზე გვაქვს საუბარი, ერთი გარკვეული დანაზოგის შედეგად შეიძლება გაიზარდონ, ასევე დამატებითი სახსრების მოძიების შედეგად. შესაბამისად, ამ ხრივ კონსულტაციებს აქტიურად მე სტუდენტები არ არიან მარტო დატოვებულები, რა თქმა უნდა, ჩვენც ესე ვთქვათ, აქტიურად ვეხმარებით მათთან ერთად, თუმცა ეს რაღაც ორმხრივი სარგებელია. თუმცა სტუდენტების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია, ისინი ერთის მხრივ ეხმარებიან და მეორეს მხრივ იღებენ. ნამდვილად ეს არის სარგებელი ფაქტურად ყველასთვის, სტუდენტებისთვის, იმიტომ რომ მათთვის ეს არის პრაქტიკა, გამოცდილება, ბენეფიციარებისთვის ის რომ ისინი იღებენ რაღაც ინტელექტუალურ დახმარებას, რომელსაც სხვაგვარად ვერ მიიღებდნენ. ძალიან დიდი მადლობა, მარიკა ჭომბურიძე იყო ჩვენი სტუმარი, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. საქმის კურსი 15 საათზე ამით დასრულებულია, 22 საათს და 30 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს დღის მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენებით. დროებით.